მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ვართ სტუდიაში გზა გასაყართან. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ გადაცემათა ციკლში ბიბლიური გზაჯვარედინების, სტუმრად გვყავს თეოლოგი გიორგი გვასალია. გიორგი, მოგესალმებით, დიდი მადლობა მობრძანებისათვის. ჩვენ მაყურებელს შევახსენებთ, რომ წინა გადაცემაში ვისაუბრეთ სარას შესახებ, ზოგადად გვინდა ვისაუბროთ მამამთავართა ოჯახების შესახებ, რადგანაც გზაჯვარედინები, რომელსაც ეს ადამიანები გადიან თავის ცხოვრებაში, ეხება ასევე მათ თანამგზავრებს, მათ მეუღლებს და ხშირ შემთხვევაში ასეთივე რთული და ასეთივე საპასუხისმგებლო გადაწყვეტილებებია მისაღები მათ მიერაც. წინა გადაცემაში კონკრეტულად ვისაუბრეთ სარაზე და ყველაზე მთავარი რაც გამოიკვეთა ეს არის, რომ სარა ფხიზლად ადევნებს თვალს და ასე ვთქვათ, დარაჯობს საღვთო განგებულებას. ამ შემთხვევაში საღვთო განგებულებას შეიძლება ვიგულისხმოთ ისააკი და ისააკი, რომ არის ადამიანი, რომელსგანაც უნდა გამრავლდეს შთამომავლობა, სადაც უნდა მოვიდეს მაცხოვარი, ეს არის სწორედ საღვთო განგებულება და სარა სხვა მრავალ გადაწყვეტილებასთან ერთად, აი ამ თვისებასაც ავლენს, რომ ის სადარაჯოზე არის, იღებს მნიშვნელოვანეს გადაწყვეტილებას და მასთან ერთად აბრაამიც, რა თქმა უნდა, აი ამ გზაჯვარედინზე ირჩევს გზას. დღეს ჩვენ ალბათ ისააკის შესახებ ვისაუბროთ, ისააკის სიყვარული, მისი დაოჯახება და ასპექტები აი ამასთან დაკავშირებით. ეს თავისთავად ეხმიანება კვლავ ოჯახურ ტრადიციას, თუ რა უნდა იგულისხმებოდეს ოჯახურ ტრადიციაში და ჩვენ დღეს თუ ხედავთ რაიმე პარალელებს ან გამქრალ აი ამ მნიშვნელოვან ასპექტებს, რაც ოჯახში უნდა იგულისხმებოდეს. ძალიან მნიშვნელოვანია, მოგესალმებით, მე ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ასპექტი ბიბლიური თხრობისა, რომელიც ოჯახის შექმნის შესახებ აკეთებს აქცენტს. ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან აი მაგალითად აბრაამის ცხოვრებაში თითქოს და ყველაფერი გაკეთებულია, მაგრამ აბრაამი არ გადის ამ ქვეყნიდან მანამ სანამ ისააკის დაქორწინების სრულმელობას არ გამოიჩინოს. ანუ რა აუცილებელია, ხო, მაგრამ რაღაცა აუცილებლობაზე მეკუთვნებს წმინდა წერილი და როგორც ჩანს, ესეც გზაჯვარედინია მის ცხოვრებაში. აი თითქოს ახლა ისააკზე ვიწყებთ საუბარს, ხო? ისააკი უნდა დაქორწინდეს, ისააკი უნდა დაოჯახდეს. მაგრამ ისეთი წანამძღოლი გვაქვს წმინდა წერილში, ისეთი მითითება გვაქვს, რომ აშკარად უფრო მეტი იგულისხმება აქ ვიდრე ვიღაცა ბიჭმა, რომ ვიღაცა გოგოცოლად მოიყო, რაღაც უფრო მეტია საუბარი. როდესაც სარას გარდაცვალების შესახებ აუწყებლობს წმინდა წერილი, ჩვენ გვიტოვებს განცდას იმასთან დაკავშირებით, რომ ძალიან დიდი პიროვნება გარდაეცვალა, ძალიან ძლიერი ადამიანი აღარ არის ამ ქვეყნად და რაც თავარია აბრაამის გვერდით არ არის ის, ვისთან ერთადაც აბრაამი მთელი ცხოვრება ღმერთს ემსახურა, მთელი ცხოვრება. რაღაც ძალიან დიდი ტრაგედია არის აბრაამის ოჯახში, მაგრამ რითია კიდევ ეს ტრაგიკულობა გამოწვეული. ჩვენ ვისაუბრეთ უკვე და ჩვენი მსმენელმა უკვე იცის, რომ რამხელა საღვთისმსახურო გზას დაადგა აბრაამი და ისიც იცის, რომ აბრაამა ეს გზა სარას გარეშე ვერ გაიარა. სარასთან ერთად გაიარა. თუ კი ისააკი არის მემკვიდრე აბრაამის, ეს ნიშნავს, რომ ისააკი არის მემკვიდრე აბრაამის კურთხევის. ახლა სწორედ ისააკთან დაკავშირებით უნდა ითქვას, შენგან გამოვა ვიღაცა, ვინც კაცობრიობის ყველა ტომს, ყველა ხალხს აკურთხებს. ანუ კურთხეული იქნება, რჩეული იქნება, არა მარტო ის, ვინც ბიოლოგიურად შენგან წამოვა, არამედ შენგან გამოსული ყველა ხალხს აკურთხებს, ყველა რჩეული, ყველა ღვთისაკენ იქნება. ანუ სხვაგვარად რო ვთქვათ, ისააკზე უნდა გადავიდეს ახლა ეს მისია, ისააკის ცხოვრებამ უნდა იტვირთოს ეს ყველაფერი. შეიძლება ისააკის ცხოვრებაშიც განმეორდეს მოწოდება ღვთისა, რომ ამოიყვანე შენი შვილი და შემომწირე მე. ყველაფერი ახლა ეს ისააკის ხელში, ისააკის წინ ადგას. მაგრამ სარას გარდაცვალებით და ისააკის ჯერ დაუოჯახებლობით ჩვენ ხედავთ, რომ აი ამ წყრივში, მამამთავართა ამ ხაზში
სადია სახლისო კარავია цаრიელი. სარა გარდაცვლილია, ისააკს ცოლი არ ყავს. და მთელი პრობლემა, მთელი სიმძიმით, მთელი სიმძაფრით, მთელი ტრაგიზმით ეს პრობლემა დგას ა ブラ ამის წინაშე წმინდა წერილის ფურცლებზე. არა როგორც სარას გარდაცვალება, არა ეს კერძო კაცის, კერძო ოჯახის ტრაგედია, არა, წმინდა წერილი რაღაც სხვა რამეზე აკეთებს აქცენტს. სარასნაირი ქალია საპოვნი. ისააკის ცოლად. აი ამ კარავში, სადაც სარა იყო. ისააკის ცოლი კი არ უნდა შევიდეს მარტო. არა. ისააკის ისეთი ცოლი უნდა შევიდეს სარასნაირი რო იქნება. აი ეს არის პრობლემა წმინდა წერილში. ეს არის ის გზაჯვარედინი, რომელზეც ახლა უნდა დავიწყოთ საუბარი. ა ブラ ამი საკმაოდ დიდი ავტორიტეტით სარგებლობს, საკმაოდ დიდარია, საკმაოდ ყურადღება მიქცეულია, საკმაოდ პატივდებულია, მაგალითად, როდესაც სარას დაკრძალვა უნდა, მართალია ხმერს თქვამი აქ მისთვის თელიას მიწა შენი და შენი მოდმისთვის მომიცია, მაგრამ ადგილი ა ブラ ამს სასაფლაოს ადგილიც კი არა აქვს. კერძო საკუთრებაში. როდესაც მისი ყიდვა უნდა ა ブラ ამს საერთოდ ყიდვას კი არა, საჩუქრად თავაზობენ, არა მარტო საფლავს, არამედ იმ მინდორსაც, რომლის მიღმაც ეს გამოქვაბულია, მახველას გამოქვაბულია წარმოდგენილი. იმხელა პატივისცემა მაქვს, იმხელა ავტორიტეტი აქვს ა ブラ ამს. ა ブラ ამა ერთი ხმამაღალი განცხადება რო გააკეთოს, ა ブラ ამა ერთი ხმამაღალი მითითება რო გააკეთოს, რომ ჩემი შვილის დაქორწინება მინდა, ვინ არის სურვებდა ა ブラ ამის ოჯახთან დანათესავებას, ვინ არის სურვებდა ისააკისათვის თავისი ქალიშვილი მიეცა ცოლად. ვინ არის სურვებდა, მაგრამ არა წმინდა წერილისთვის პრობლემა ის კი არ არის, რომ ისააკი დაქორწინდეს. ისააკის დაქორწინებაში არანაირი პრობლემა არ არის. ისააკი დაქორწინდება, არა. ისააკი უნდა დაქორწინდეს ისეთ ქალზე, სარასნაირი რო იქნება. აი ეს არის აქ პრობლემური, აი ეს არის აქ მნიშვნელოვანი. ეს არის აქ ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ვიღაცა სარასნაირი უნდა, სარა კი გარდაიცვალა, კარავი დაცარიელდა, მაგრამ ეს კარავი უნდა შეივსოს. ნახეთ წმინდა წერილზე საუბრობს. წმინდა წერილი ახლა არ საუბრობს, როგორი მამამთავარია ა ブラ ამი, როგორი მამამთავარია ისააკი, როგორი მამამთავარი იქნება შემდგომ იაკობი, არა, საუბრობს ამ კარავში, ამ სადია სახლისოში, სარასნაირი ქალი იქნება თუ არ იქნება. დედა, რომელმაც უნდა გაზარდოს მომავალი მამამთავარი, რა სულისკვეთებით, რა რელიგიური აზრით, რა ღვთისმსახურებაში ჩართულობით უნდა გაზარდოს. აი ამას აქცევს წმინდა წერილი ყურადღებას. ამიტომ ძალიან სიმპტომატურია აი ის თხრობა, რომ წმინდა წერილისათვის მნიშვნელოვანია როგორი სუფთა, როგორი ღვთისმსახურია, სიწმინდის როგორი შემნახველია ქალი. ეს აინტერესებს აქ წმინდა წერილს სწორედ. როგორი იქნება დიასახლისი, როგორია ა ブラ ამი კი არა, როგორია ისააკი კი არა, არა, როგორი იქნება ის იქ ვინ შევა ახლა სარას დაცარილებულ კარავში. მთელი პრობლემა სარასნაირი ქალის მონახვა, ისააკის ცოლის მონახვა კი არა. ისააკის ცოლის მონახვა არანაირი პრობლემა არ არის, არა. აი სარასნაირი რო უნდა იყოს, ამაშია პრობლემა. ამიტომაც წმინდა წერილი განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს დედის ამ როლს. დაიდან ისააკის ცოლმა ისააკის დაერი უნდა აღზარდოს. ძალიან მნიშვნელოვანია და სწორედ ამიტომ წმინდა წერილი გვიყვება ისააკის დაოჯახების შესახებ, რომელზეც ზრუნავს ა ブラ ამი. ა ブラ ამი დაიბარებს თავის უერთგულეს მოურავს, სახელი იმ ადგილას არ წინია, მაგრამ გარდამოცემითაც, სწავლებითაც მთლიანად იგულისხმება, რომ ეს ის დამასკოელი ელიაზარია, რომელიც ერთ დროს თავის მემკვიდრედ მიაჩნდა მამამთავარ ა ブラ ამს და დაავალებს, რომ წავიდეს თავის სამშობლოში, იქ საიდანაც წამოვიდა. ამ შემთხვევაში არის გულისხმობა ქალდეველთაური გულისხმობა ფადანარამი, ანუ ხარანის მიდამოები და იქიდან მოუყვანოს ცოლი თავის შვილს. აი ნახეთ რა საინტერესო სცენაა ბიბლიაში. აი ამას განსაკუთრებული ყურადღება მინდა მივაქციოთ. ა ブラ ამი ეუბნება თავის მსახურს, რომ წავიდეს და იქიდან ცოლი მოუყვანოს ისააკს. და ცოტა გაუგებარია. რო არ გამოყვეს ეს ქალი? და რატო უნდა გამოყვეს? ან ისააკი მიიღებს არ მიიღებს? ისააკი მიიღებს არ მიიღებს? აი რატო უნდა გამოყვეს? და რო არ გამოყვეს, შენი შვილი ხო არ წავიყვანო? არა, ჩემი შვილი არ უნდა წაიყვანო. ანუ ის ქალი რო არ გამოყვეს, შენი შვილი არ წავიყვანო, ქანაანელთაგანაც არ უნდა მოიყვანო, აქაური ქალები არა, რატო აქაური ქალები რატო? იმიტომ კი არა, ვიღაცას ხვირი აქვს ძალიან და რაღაცა ფიზიკურ, არა, იმიტომ რომ მათი აზროვნება არ უკავშირდება სიწმინდის შემნახველობას, არ უკავშირდება ღვთისმსახურებას, კეთმსახურები არიან და შესაბამისად აზროვნებენ და შესაბამისი, ასე ვთქვათ, აღზრდელობითი მეთოდები აქვთ შვილისა.
ანუ თუ წარმართი აზროვნების ქალი გაუზდის ისააკ შვილს, პრობლემა რაში იქნება? პრობლემა ის იქნება, რომ კურთხევა, რომელიც ა ブラ ამმა მიიღო და ისააკს გადასცა, ისააკმა ვის უნდა გადასცეს? ვიღაცა, ვინც შეინახავს, ემსახურება ამ კურთხევას და ვინ შეიძლება ემსახუროს ამ კურთხევას? ასეთი დედის გაზრდილი. აი წინა გადაცემაში თქვენ თქვით, რომ დედა ოჯახის დიასახლისი მლოცველი უნდა იყოს და ღვთისმსახური უნდა იყოს უბრალოდ. ძალიან ღვთისმსახური უნდა იყოს იმისათვის, რომ ამ ოჯახში ღვთისგანგებულება მეუღლესთან ერთად აღესრულოს. აქაც ამ შემთხვევაში იგივე თემას უბრუნდებით. აუცილებლად. უნდა ღვთისმსახურებაში იყოს. მე აბსოლუტურად გეთანხმებით მამანდია, უბრალოდ მოდი დავაკოს შეიძლება ზოგიერთი ეგონოს ღვთისმსახურება ეს არის უბრალოდ რაღაცა რიტუალების შესრულების რაღაცა რიგი. არა, ღვთისმსახურება ყოველდღიური ცხოვრებაცაა. როდესაც შენთვის ღალატი მიუღებელია, შენთვის სიზარმაცე მიუღებელია, როდესაც შენთვის მოყვასის მსახურება არის ძალიან ბევრი რამის გამსაზღვრელი, ესეც ღვთისმსახურებაა, ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ღვთისმსახურებაში ძალიან ცუდად ვფიქრობ, ჩვენ როდესაც ღვთისმსახურება ტაძარში აღევლინება მარტო. არა, ტაძარში რაღაცა მნიშვნელოვანი აღევლინება თავისთავადაც, ღვთისმსახურება თავისი შინაარსით. ტაძრის მიღმაც არის, ოჯახშიც არის, ყოველდღიურ მეგობართან ურთიერთობაშია, ცოლთან ურთიერთობაშია, ქმართან ურთიერთობაშია, შვილთან ურთიერთობაშია, მეგობართან ურთიერთობა, ყველგან არის ღვთისმსახურება. არ შეიძლება ტაძარში იყო ღვთისმსახურება, ტაძარში თავი მოქონდეს ღვთისმსახურება და ტაძრის მიღმა ღვთისმსახურებას თავსანებებდა. ეს არის სწორედ ის ფარისევლობა, რომელსაც მაცხოვარი კატეგორიულად ემიჯნება და კატეგორიულად უარსაყოფად გვაძლევს ჩვენ. ამიტომ როდესაც დიასახლისები ღვთისმსახურებაზე გვაქვს საუბარი გვაქვს არა იმაზე, რომ დიასახლისები რაღაცა ცხვარს კლავდნენ და რაღაცა იმას, არა, აზროვნების და ცხოვრების წესი აქვს შესაბამისი. ამასაა რომ ა ブラ ამი უკვირდება. რომ მისთვის ამ ისააკის ცოლისათვის მიუღებელი უნდა იყოს, უცხო უნდა იყოს ის, რაც მისაღები და დასაშვებია წარმართული წიაღისათვის. და როდესაც ა ブラ ამის უერთგულესი მსახური აი ამ დავალებას მოისმენს, ერთგვარ გაურკვევლობაშია. აქედან ცოლი არ უნდა მოიყვანოს, იქ არ უნდა წაიყვანოს, იქნება და ის ქალიც არ გამოყვება. აი სცენა როგორია, იცით მამანდრი, აი სცენა ასეთია, რომ აი აშკარად ჩანს, აი ბიბლიას ვკითხულობა, აშკარად ჩანს ელიაზარის გაკურვებული თვალები. აბა რა უნდა გააკეთოს? დავალება შესასრულებელია. და ამ დავალების შესრულების ერთადერთ გზად ა ブラ ამი ასახელებს ასეთ რამეს. ღმერთი წაუმწყაროს ანგელოზს და იშეწა. ანუ ეს არ დევს იმ საშუალებებში, სადაც შენ ეძებ ელიაზარ, ამას ეუბნება ა ブラ ამი. რომ შენ ახლა შენ გეგმავ რაღაცა ადამიანურად, არა, აქ ღმერთი თუ არ ჩაერია, აქ და ღმერთმა ხელი თუ არ მოგიმართა, შენ შენი ადამიანური ძალებით ამას ვერ გააკეთებ. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს გაგრძელება წინა თავისთავად გადაცემაში დაყენებული საკითხი. და იმის წინა გადაცემაში, ანუ გარემოებები რაღაცას კარნახობს, გააქვს რაღაცა მოცემულობა, მიზანი და ღვთისგანგებულების გარეშე ადამიანი იწყებს გზების მოძებნას. რაც შესაძლოა არის რომ სავალალო შედეგი დასრულდეს. მე ღვთისგანგებულ ანგელოზმა უნდა მოუმართოს ხედი. ელიაზარი თავის ძალებით ამას ვერ გააკეთებს, ლოგიკა არ დევს ამაში. და მართლაც, როდესაც ელიაზარი ძალიან დიდი სიმდიდრით წავა, იმისათვის რომ ისააკისათვის ცოლი მოიყვანოს და წავა, იცის სად უნდა წავიდეს, მაგრამ სადაც მივა იქ არის ის რა უნდა გააკეთოს. ოქროპირი ყურადღებას აქცევს იმას, რომ ეს გზა, რომელსაც ელიაზარი გაივლის, მე იაკობიც გაივლის, მაგრამ იაკობისთან დაკავშირებით ჩვენ დეტალები ვიცით და ელიაზართან დაკავშირებით არ თქვა მე რა გავიდა და მივიდაო. აი თითქოს აი ღმერთმა ხელის ემომართა ერთი დღის სავალი ყოფილიყოს ეს ყველაფერი. 10 აკლემი ოქროთი მიდის. ძირფასეულობით მარტო ოქრო არ იყო, 10 აკლემის სიმდიდრით მიდის. ანუ მარტო ელიაზარი კი არ არის, იქ დელეგაციაც მიყვება, მაგრამ ელიაზარი ხელმძღვანელია ამ დელეგაციას. როდესაც მიიღო ამ ქალაქთან. და ქალაქი შენდებოდა იმ ადგილას, სადაც ჭა იყო და ჭაში, ესე იგი, წყალი ივსებოდა მიწისწყლების ხარჯზე და ამ ჭას მოხმარების წესი ჰქონდა. ეს ჭა ქალაქს ეკუთვნოდა და იყო დროები დანიშნული. ზოგადად იცოდა ყველა ეს დრო, ეს იყო დილა, შუადღე, ნასამხრალი, როდესაც უნდა გამოსულიყვნენ ქალაქის მკვიდრებს ჭისგან ლოდი უნდა გადაეგორებინათ, რომ სიბინძური და ტორი არ ჩასულიყო, წყალი ერთად ამოეღოთ და კვლავ ლოდი დაეფარებინათ. და წყლის ამოღების და წყლის მომარაგების წესი იყო ქალაქში. ანუ ელიაზარი იმ დროს მივა ამ ქალაქის შესასვლელთან და ჭასთან ახლოს იმ დროს დადგება, შორი ახლოს.
როდესაც ზუსტად ის დროა, როდესაც უნდა გამოვიდნენ ამ ქალაქის ქალიშვილები და იმას აქ რა ქვია, წყალი აავს უნდა წაიღონ სახლში. და აი აქ ელიაზარი მიხვდება რომ ეს დროა ფუსფუსის ქალაქში დაწყებული ფუსფუსი ამაზე მიუთითებდა და ჩაიმუხლებს და იწყებს ლოცვას. უფალო ღმერთო, უფლისა ჩემის აბრაამის, ანუ ჩემი ბატონის ღმერთო. ახავთ გავარ ამ ქალაქის წინაშე და ამ ქალაქის ასულები გამოდიან წყლის ასავსებად. ელიაზარს ახსოვს, ხელი ღმერთმა უნდა მოუმართოს. ხა ელიაზარმა რო დაიწყოს აქ ლაპარაკი, აბა დამენახეთ 10 აქლემი ივითავარ სიმდიდრით ვარ ჩამოსული და დამენახეთ ერთი ჩემი ბატონის შვილისათვის ვინ წამოხვალ, ასე არ გამოვა. რაღაცა უნდა ნახოს. ღვთისაგან მითითებას ელოდება ელიაზარი და ამას თხოვს ელიაზარი ღმერთს, რომელსაც ვეტყვი წყალი დამალევინეო და მეტყვის. წყალს შენს დაგალევინე და შენს აქლემებსაც დავარწყულებო, აი მოდი ის იყოს, რას ნიშნავს ეს? ნახეთ ელიაზარის ლოცვაში რა არის. მამამდე დაუკვირდით რომ ელიაზარმა კაიცი სატო მივიდა იქ, მაგრამ იმ ქალაქის მკვიდრებისთვის ელიაზარი ვიღაცამ გზავრია, რომელიც მოვიდა და გაივლის. და ვიღაცამ გზავრია, რომელიც დღეს ნახეს და ცხოვრება შეიძლება აღარსოს აღარ ნახონ. ვიღაცა ისეთი გოგო უნდა აღმოჩნდეს, რომ სრულიად უანგაროთ. წყალი კი არ უნდა დაალევინოს, მაგრამ შეიძლება წყალია დაალევინოს კიდევაც, არა. წმინდა წერილში ძალიან კარგად ჩანს. ჭასთან მისასვლელი კი არაა, ჭასთან ჩასასვლელი, ანუ წყალი აღმართზია მოსატანი. ან ვიღაცა უცნობა გოგომ, ან ვიღაცა უცნობ გზავს, რომელთანაც არანაირი კავშირი არ აქვს. და შეიძლება არც ქონდეს არასდროს. წყალი კი არ უნდა ამოუტანოს მარტო. არა, ამის აქლემებსაც წყალი უნდა ამოუტანოს, თავისი ინიციატივით, თავისი. ელიაზარმა კი არ უნდა, არა, თვით თავისი ინიციატივით უნდა ვიღაცა უცხო კაც თითო აქლემს რამდენიმე ლიტრა წყალი ჭირდება იმისათვის, რომ ბოლომდე დაწყუდეს. და 10 აქლემისთვის თავისი ინიციატივით ვიღაცა უცნობა გოგო უცნობ გზავს წყლები უნდა უზიდოს. რას ათხოვარია ეს? რაზე ელაპარაკა? რას თხოვს ელიაზარი ღმერთს? რა ნიშანს თხოვს? ერთადერთ რამეს. პირდაპირ ფრაზა არ წერია, მაგრამ ამ სათხოვარში ჩანს. სარასნაირი დამანახეო. სარასნაირი დამანახე რას ნიშნავს? რითი ხასიათდება სარა? რა არის? სტუმართ მოყვარეობით. უცხოთ მოყვარეობით. რატომაც სტუმარი, სამი ღვთაებრივი სტუმარი, სამი ანგელოზი მივიდა აბრაამის ოჯახში. აი ასეთი დამანახე, ანუ იმაზროვნებით გაზრდილი, იმაზროვნების მქონე, იმ მენტალობის მქონე, იმ შეხედულებების მქონე, იმ ღირებულებების მქონე, რომელიც გულისხმობს სტუმართ მოყვარეობას, გულისხმობს ერთგულებას, გულისხმობს სიყვარულს, გულისხმობს ღვთისმსახურებას. ასეთი აზროვნებით მქონე ოჯახში აღზრდილი, ასეთი აზროვნების მქონე ქალი დამანახე. ვისარგებლობთ ახლა შემთხვევით და ერთი საინტერესო გარდამოცემის შესახებ ვიტყვი, რომ აბრაამს თურმე წესით ქონია, რომ არ ჯდებოდა სამხრად სტუმრის გარეშე. ვიღაცასთან თუ არ გაეყო თავისი ტაბლა. და იმ დროს, როდესაც სამება გამოეცხადა მას სამი ანგელოზის სახით, ერთი კვირის განაწვალები იყო, არ ყავდა არავინ სტუმარი. და არ ყავდა იმიტომ, რომ მისიო ნათესავებიო ახალგაზრდები დაადგნენ სოფლის თავში და შემოსულ სტუმრებს სხვა გზით უშვებდნენ, აინტერესებდა რას იზამდა აბრაამიო და ეს სამი ანგელოზი რო დაინახა, ისეთი იყო მისი სიხარულიო, ჩაუვარდა ფეხებში და თხოვდა რომ არ ჩაუვაროთ ჩემ სახლს გვერდიო. ხო და მერე თურმე ეს წესი, რომ არ დაჯდეს ადამიანი მარტო ისე რომ არ გაუყოს ვინმეს თავისი ტაბლა, თურმე ეს მოღვაწეობად ქონათ აღებული სხვადასხვა სასულიერო პირებს. და ვფიქრობ, რომ როდესაც საქართველოში ესე რიგად ვაფასებთ სტუმარმასპინძლობას, ესაც რაღაცა ბიბლიური სიმდიდრის შემონახვაზე ლაპარაკი და აქცენტი. აბსოლუტურად გეთანხმებით, ანდრია, თან გარდამოცემაში ძალიან საინტერესო დეტალია, თურმე სტუმართან ერთად დაждდებოდა, უწყებდა ლაპარაკს და ნელ-ნელა საუბარში შემოყავდა ღმერთის შესახებ თემა და აცნობდა თავის ღმერთს და აინტერესებდა ჭეშმარიტებით და ეს გზავრიც ხშირად ჩაებმებოდა ხოლმე ინტერესით. ანუ სტუმარს რაღაც ქონდა სალაპარაკო აუცილებლად, აბა ისე. ხო, ანუ სტუმარს ისე არ გაუშვებდა, რომ არა მარტო მატერად სულიერად დანაყრებულადაც უშვებდა. აი ამ ლოცვაში, როდესაც ელიაზარი, აი თხოვს ასეთ რაღაცა, აი ასეთი აზროვნების დამანახე. აქ აუცილებელი არ არის, მაინც ამ ქალაქიდან იყოს. თავარი ასეთი სარასნაირი დამანახე. და მართლა წმინდა წერილი ამბობს, რომ მოდის გოგონა ძალიან ლამაზი, ხას უსვამს არას ლამაზი, არა ეს ლამაზია.
თორე სარას მემკვიდრე ვინც იქნება, მარტო აზროვნებს არა, სილამაზითაც მემკვიდრე იქნება. და ელიაზარს მას მიაქცევს ყურადღებას. ეტყვის წყალი დამალევინეო. და ეს გოგონა ეტყვის, შენს დაგალევინებ წყალს და შენს საქმეებსაც დავარწყულებ. ანუ ზუსტად ისა უხდება. ნიშანსაც მირთხოვს ღმერთს, ზუსტად ის ნიშანი მიეცემა და ამ ადგილას ჩვენ კიდევ ერთხელ ხედავთ ელიაზარის გაუცებულ თვალებს. ერთი გაუცება იყო რომ აბრაამს უსმენდა, ვერ გაიგორა გაეკეთებინა და მეორე როდესაც დაინახა თორმე რა უნდა გაეკეთებინა. ეს იყო ლოცვა, რომელიცაც ილოცა მან ამ ქალაქის შესასვლელთან და როდესაც უყურებს ამ გოგონას, რომელიც წინ და უკან დარბის, ვიღაცა უცხო კაცისათვის, რომელთანაც არანაირი შეხვედრა არ ქონია არასდროს და შეიძლება არც არასდროს ხოდეს მსგავსი, აი ამ გოგონას რო უყურებს, ელიაზარი თავისი თვალით ნანახს იხსენებს. სარა გაცოცხლებულია მის თვალში. ეს ის არის, ვინც სარას სადიასახლისო კარავში შეიშვება. ეს არის ის, ვინც სარას მანდილის მემკვიდრე იქნება. ეს არის ის, ვინც ისააკს ღირსეულ ცოლობას და ისააკის შვილებს ღირსეულ დედობას გაუწევს. ამიტომაც ხდება ელიაზარისგან გადაწყვეტილების მიღება, რომ ამ გოგოსთან დაკავშირებით უნდა დაიწყოს მას სწორედ ფიქრი. ესაც ელიაზარის საჯვარედინი. ეს არის ელიაზარის საჯვარედინი. თორე ის სულიერი ხედვა, ძალიან თავისი ლოგიკის მიღმა. აქ მე რეთქრო მაგდელდება ძალიან საინტერესოდ. აი ჩვენ წინა შეხვედრაზე სარასთან დაკავშირებით ვისაუბრეთ. აი აბრაამი, ისააკი, იაკობი ყავს, ასევე ყავს სარა, ყავს რებეკა, ყავს რაქელი, ანუ აბრაამის, ისააკის, იაკობის ცოლები, ძალიან მნიშვნელოვანი. აი რებეკა რითი არის საინტერესო? წარმოვიდგინოთ სცენა. ამ დროს სავარაუდოდ რებეკას მამა გარდაცვლილ ყავს, ძმა და დედა ყავს ცოცხალი და ძმამ გაუშვა და წაიწყალი მოიტანა. და როდესაც ჭასთან ეს ამბავი მოხდა, ოქროს სამაჯურები და ოქროს ძეწყვი შეაბა, იმან რა ქვია, ელიაზარმა და დანიშნა, ასე ვთქვათ. და სახში ეს გოგო დაბრუნდა არა წყლით ხელში, არამედ დაბრუნდა ოქროს სამაჯურები და დანიშნული დაბრუნდა და შეეკითხა რა ხდებაო და ამ გოგო მოუყვა ასეთი ამბავი, რომ მაგერ ვიღაცამ წყალი ეთხოვა, დაალევინა, დანიშნა და უთხრა რაღაც შორიდან ჩამოვედი და ჩემი ბატონიშვილო ცოლად და წაგიყვანო და გაოცებულია სულ ყველა. და ეს ძმაც გაიქცევა, შემოიპატიჟებს, 10 აქლემის სიმდიდრე შემოიტანა ამ კაცმა, ხელსარილი კი არ არის მოსული და დაინტერესდებიან ვინ არის, რა არის და მოუყვება ელიაზარი, სხვადასხვა იქ რა ნათქვამი რომ არ დაждდება საჭმელად, სანამ ყველაფერს არ მოუყვება. ანუ არანაირ ღონისძიებას არ მიაღებინებს. და როდესაც ძმა უსმენს, ამ გოგოს ძმა უსმენს ელიაზარის ლაპარაკს, ერთადერთ დასკვლას აკეთებს. ეს ღმერთის ხელი. კი, თანახმოვარ ჩემი და მართლა გათხოვილი. ეს ღმერთმა მოგიყვანა აქ, იმიტომ რომ ისეთი სცენა დასკვნა საინტერესოა მეორე დღე. ცის მე ამაზე რომ ლაპარაკო ყოველთვის ამაზე ვაკეთებ აქცენტს. მეორე დღეს გაიღვიძეს და შეხედა ამ გოგოს ძმამ ელიაზარს და ელიაზარი იწვევს და წასასვლელად ემზადება. მივიდა და უთხრა, სად მიდიხარ? 10 დღე მაინც დატოვეოს გოგო აქ. ანუ გაუშვი და წყალზე წაიწყალი მომიტანეო და გათხოვილი და მიმრუნდა უკანო და რომ მიყავს ერთი 10 დღე მაინც ერთად ვიყო და მე გავუშვებო, სად ეჩქარი მართლა ელიაზარს. აქ სადაც ახლა პატივი არ დააკლდება და ის არ დააკლდება, კომფორტულ მდგომარეობაში ყოფნა არ დააკლდება. ძალიან არ გაიგოს ახლა აბრაამმა რამდენი დღე დაჭირდა იქიდან აქამდე მოსვლას და აქიდან უკან ჩასვლას. ან ეტყვის აქლემი დამივარდა, ან ეტყვის რომ იქ ვერ გავიკვლიე და რამენერად ამათი დღის კომპენსირებას მოახერხებს თავისი ბატონის თვალში, მაგრამ შეხედავს ელიაზარი ამ გოგონას, ანუ რებეკას ძმას და ეუბნება რომ ვერ დარჩება, უნდა წავიდეს. რატო უნდა წავიდეს? რო დარჩეს და დაისვენოს, ვერ დაისვენებს ამანდრე. აბრაამის თვალები თვალწინ უდგას, რომელიც გზისკენ იყურება და მოლოდინის განხედვარე თვალები ძალიან სხვანაირია, დამღლელია და ძალიან მძიმეა. ერთ დღეს ვერ შეირგებს ელიაზარი. პავლე მოციქული ამბობს, ემსახურე თქვენს ბატონებს ერთგულებით, არა მაშინ მარტო, როდესაც გხედავენ, რო ვერ გხედავენ, მაგრამ უფრო მეტი გხედავთ. ელიაზარი ცხოვრობს. აბრაამის წიაღში არის ასეთი აზროვნება, ცხოვრობენ ისე, რა ცხოვრების წესსაც პავლე გვასწავლის ჩვენ. ძალიან დიდები არიან და იმიტომ. და ელიაზარი ეუბნება, რომ ვერ დარჩება. ამას ვერ იკადრებს, თავის ბატონი ამას ვერ გაიგებს და ვერ დაინახავს, მაგრამ ვერ იკადრებს იმ ღმერთის წინაშე, რომელი ღმერთის წინაშეც მისი ბატონი დგას და რომლის ღმერთის წინაშეც ცოტა ხნის წინ ილოცა. უნდა წავიდეს. მაგრამ რებეკას მისვისაც ძნელია დის ასე ვთქვათ დათმობა უცებ მოულოდნელად, ხო ერთი 10 დღე მაინც დარჩეს სახში.
და აი ეს დისკუსია გადაიზრდება შეთანხმებამდე. მოდი შევეკითხოთ რებეკას რას გააკეთებს და რებეკას ძმა ძალიან იმედიანათაა. გასაგებია ელიაზარს ატო ეჩქარება. მაგრამ ამ ჩემდაც რა გამოუვიდა? არ იცის სად მიდის, არ იცის ვიზე თხოვდება, საერთოდ არ იცნობს არავის. ხო და თავისთავად ცხადია გააკეთებს არჩევანს, იმიტომ 10 დღე მშობლიურ წიაღში მაინც დარჩეს, ხო? და გამოიყვანენ რებეკას და ეკითხებია რას გააკეთებო, რას ისაო. და აი რებეკას დაჭვერდინე. წავალ და სად მიდის, არ იცის. ვისთან არ იცის. რა ელოდება, არაფერი არ იცის. ერთადერთი რამე იცის. ფოტოც არ ექნებოდა ნანახი. ფოტოც არ ექნებოდა ნანახი. ერთადერთი რამე ღმერთმა მოიყვანა ესაკ. სარაც ასე იყო, გახსოვთ ჩვენ წინა გადაცემა. მიდიოდ მიყვებოდა აბრამ, სად მიყვებოდა, არ იცოდა. სად გავიდოდნენ, არ იცოდა. რო გაჩერდებოდა რამდენ ხანზე, არ იცოდა. არაფერი არ იცოდა. ერთადერთი ღმერთის ნების ძებნა. ერთადერთი რამე იცოდა, ღმერთს უნდა. მიმართულება იცი, იქ რა დაგხვდება, სად მიდიხარ, არ იცი. ესაა ძალიან მნიშვნელოვანი. რებეკა მოდის და რებეკა რომ მოდის, აი რებეკას შეხვედრა ისააკთან არის საოცრება. წმინდა წერილში წერია, რომ ელიაზარი მოუყვება აბრაამს და ისააკს, ყველაფერს ანუ გაიგებენ. აბრაამი და ისააკი გაიგებენ ღმერთის სამხელმომართულობას. და ისააკთან დაკავშირებით წერია, რომ მოიყვანა ისააკმა რებეკა ცოლად და შეუყვარდა. ყურადღება მიაქციეთ? შეუყვარდა და მოიყვანა არა. მოიყვანა და შეუყვარდა. ისააკს არ დაუწყია იმას რომ აბა დამენახე გოგო ერთი შენ რას გავხარ და რა არა. ეს ღვთისნება ხელ უნდა მოკიდოს და მოიყვანოს. ოღონდ როგორ უნდა მოიყვანოს? ყურადღებით მივაქციოთ წმინდა წერილში წერია სად მოიყვანა ისააკმა რებეკა ცოლად. პირდაპირ წერია წმინდა წერილში. შეიყვანა სარას კარავში. და ნუ გეშინისცემული იქნა ისააკ დედამისის სარას გარდაცვალების გამო. ისააკის ქორწინება კი არ არის ეს. იმდენად, რამდენადაც სარას კარავის შევსებაა ეს. დაცარილებულ კარავში სარასნაირი ქალი გაჩნდა. ეს აინტერესებს აქ წმინდა წერილს. ესაა აქ მნიშვნელოვანი. რებეკა მოვიდა იქ და ის სარას მემკვიდრე მოვიდა. ისააკი რო აბრაამის მემკვიდრე ეს არ არის საკმარისი, არა. სარას მემკვიდრეც უნდა იყოს რებეკა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომაც ცოტა მოგვიანებით, როდესაც იაკობის ქორწინებაზე იქნება საუბარი. იაკობიც უნდა წავიდეს. იაკობმა იმაზე კი არ უნდა იქორწინოს, ვისაც უნდა, არა, უნდა წავიდეს და რო ეტყვიან. აი აქ არის ღვთისმსახურება, აი აქ უნდა იქორწინოს, აი იქ იქორწინებს იაკობი. და საინტერესოა, როდესაც გაიხედავს იაკობი და მორბის რაქელი, მისი ბიძაშვილი. ეტყვიან, რომ აი ეს არის შენ ვის ოჯახსაც კითხულობ იმ ოჯახის უფროსის ასული ეს არის სწორედ იაკობი შორიდან გახედავს მას და უყურებს არა როგორც ასეთან ისეთ არა ეს არის ქალი რომელიც ღმერთმა გამოაგება მას შორიდანვე გახედავს როგორც მის მომავალ პოტენციურ საცოლეს და ამიტომაც რაქელიო კარგად დაგვიხასიათოს წმინდა წერილმა ისე თითქოს და უმნიშვნელოდ იტყვის მის დას რომელთანაც ასევე დაქორწინდება იაკობი გარკვეული იმის გამო მდგომარეობის გამო რაღაცა განიც გაკვირდა რომ მის დას ლიას სუსტი მხედველობს თვალები სუსტი ქონდაო რაში ჭირდებოდა წმინდა წერილს ამის ხო მაგრამ ეს იმდენად მნიშვნელოვანია რომ გითხრას ლიას სუსტი ხედვა აქვს აი რაქელს აქვს სწორი ხედვა გიორგი დიდი მადლობა ამ საინტერესო საუბრისათვის ჩვენ დღევანდელ გადაცემაში ვნახეთ ელიაზარის არჩევანი ვნახეთ რებეკას არჩევანი ეს უმნიშვნელოვანესი ადგილები არის მათ ცხოვრებაში ზუსტად ასახავს ღვთისგანგებულებას რომ არ ყოფილიყვნენ ესენი ამდაგვარი რომ არ შეძლებოდათ ამ გადაწყვეტილების მიღება ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი აი ამ ჯაჭვზე საუბარს ვერ შევძლებდით ახლა ეს ისე საუბრობ რომ თითქოს შეიძლება სხვა ვარიანტიც ყოფილიყო მაგრამ ყოველ შემთხვევაში ადამიანური მსჯელობით რომ თქვათ ზუსტად ესადაგება ეს მათი გადაწყვეტილება ამ დაგვარვე გადაწყვეტილებებს რაც მიიღო თავის დროზე აბრაამმა და მის წინ კიდევ სხვაებმა ღვთისგანგებულების ძებნა საპირისპიროთ ლოგიკისა და საპირისპიროთ იმ გარემოებებისა რომელსაც იქვე მატერიალურ ცხოვრებაში ხედავდნენ ხაზი ერთია ხაზი არის ღვთისმსახურებაში კიდევ ერთია რომელიც აი რაღაცა პრინციპულად მნიშვნელოვანია რომ ამ ქვეყანას არ ესმის ამ მსახურების სხვანაირად რომ მოქცეულიყო ლოგიკაში ამ ქვეყნიური აზროვნების ლოგიკაში აი ის სიყვარული ის სიწმინდისადმი ერთგულება გამორჩეულობის პრინციპი ამ გამორჩეულობისადმი რაღაცა კურთხევისადმი მორჩილება
ცხოვრების იმგვარ წესს, აზროვნების იმგვარ ფორმას გულისხმობს, რომელიც ამ ქვეყნიურობაში, ეგოიზმში, ტრობაში, სიძულვილში ჩაფლულ ადამიანს თუ საზოგადოებას უბრალოდ არ ესმის. ყრუბდება ამ ყველაფრისადმი, ბრმავდება ამ ყველაფრისადმი, როცა ნათქვამი რომ თვალი ექნება და ვერ დაენახავენ, ყური ექნება და ვერ გაიგონებენ. ეს არა მარტო საწინააღმდეგო, არამედ ყოველ სიტყვების სიღრმეების უწვდომელობას გულისხმობს, არამედ გულისხმობს იმასაც, რომ ვერ გაიგებენ და ვერ დაინახავენ. რა მნიშვნელობის არის ის, ვის რასაც აკეთებს ეს ღვთისმსახური, უბრალოდ აი დაუნახავი და გაუგებარი იქნება მათთვის. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ, გიორგი, ამ საუბრისთვის, მაყურებელს დავამშვიდობები. მომავალ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებ ამთავარი იაკობის შესახებ. გემშვიდობებით, კეთილი სრულებით მომავალ შეხვედრამდე.